Periodis şimdi galip celebrat esmi gibi çok masiyur sahes, da o çok masiyur aktiyan o çok iyi aktiyan ikine ba salsa kat şans istrom protesta çaseti protestler dinleriyoruz. Saraya tip fakti açın sayınşı salsa kat şans şimdi ki fakti rom sakmarısan zalyan sustu tavruba kaus felisufle ba mitmete sadigeniz tweet martelo ba. Mimdinare tveshi meore mkhari manu Kristianuma vrevlma rodesats gamarta es moçodeba rom is samlotsoba anu medresa dakhuruliqo chveta movida adigenis titvartelobidan tsarmomadgenlebi da dakpirde rom garkveuli periodis shemdeg am sakitis moaguarebden da rats datkvebze chvens unda tsavsulqavit da ratkomda chvem zaoba gamoutskhadet ჩვენ უთხარით რომ ამ შენობაში უჩერებთ სტატუსს და მიმდებარე სოფელში უნდა მოეცათ გადმოეცათ მათ ჩვენთვის შენობა ოფიციალური სახით. მაგრამ დღეს ანუ ბოლო პერიოდში, ბოლო დღეებში გვაცნობეს რომ ეს პირობა არ შესრულდა, ვერ შეასრულა ჩვენ ხელისუფლებამ და როგორც შეთანხმებიდან გამომდინარე იყო პირობა რომ თუ ის ვერ შეასრულებენ თავიანთ დანაპირებს ჩვენ შემდეგ ქონდა უფლება რომ ისულიყავით და სამოცროში შეგვესრულებინა ლოცვა და ვინაიდან და რადგანაც ვერ შეასრულეს მათ ეს პირობა ჩვენ დღეს ქონდა უფლება რომ ისულიყავით შეგვესრულებინა ლოცვა და ხედავთ დღეს რომ გადაგვიკეთეს ეს გზა და არ გოძლებს საშუალებას რომ გავიდეთ რა თქვინა ამდენ სპეციალურად ომს ვიწყებ რამეს ჩვენ მივდიოდით სალოცავად და ხვდამდელი პოლიცია გზას გვიკეტებს აი რას ნიშნავს სადმე ინმე რამეს ომს აკეთებს მივიდოდით ჩვენ გამოხატა ჩვენ პროტესტ დაუბრუნდებოდით ისინი დაბა ადიგენში მე როგორც ვთქვი მარტო ეგერთი იყო არის მაგალ თელ სოფლებშია და შიგნით დაბა ადიგენში არსად არის აი მაგალითები რაღაც ახალციხეში რომ წასული იყოს ან აგვიანდება რაღაცა იმ შემთხვევაში მივიდოდა ილოცავდა ამე ამის ცუდი ზიანი ადგება ვინმე ეს ერთი კაცის ხუთზე და კეთდებოდეს ყველაფერი ჩვენ მოთხოვნა რა არის 1.60 მოგვარც შეშურება გადაგ მიგდებოდებ რომ მიდებარე სოფელში გამართებოდა ანუ შეიძლება შენობას მოგვარებისთვის რა მოახსენეთ მოგვარებისთვის თავობა უნდა ჩაერიოს სამუფთო უნდა ჩაერიოს და უნდა მოაგვაროს მაგენატა. ჩვენ ორალ ხალხი რას მოაგვარებთ? ჩვენ გვინდა მშვიდობა. მშვიდობა, თანადგომა, მეზობლობა, მეგობრობა ერთიქმნას. იმის თქვა შემიძლია, რომ საბოცემო იყმანო ყველა, ყველაფერი, სამოცავი იქნება ილოცავენ, არ იქნება და სხვაგან იქნება სხვაგან ილოცავ. ბატონ ვერაფს ყავდა მოსწავლეები, ეს რამე სასწაულია, ვიმდევა სასწაულია. რაღაც მოწყობილი არის ჩვენ უნდათ რა სამოცამდე მისაცრო სიდოცა და დაფუძნება შემოკარგული რა შეიძლება და ერთი ნოვერესთან თანადგომა ჩხუბი და ზედმეტობა ჩვენ არ გდება იმიტომ რომ მე მოგვრო ამდენი ხანია ერთი ნოვერეში ვარ თარგად ვარ მოყოლობაც ნათესებობაც მისლაკ მასლაც რა თქმა უნდა ვიყოთ ერთი ნოვერეში არეული რა თქმა უნდა მადლობა ჩვენ ვითხოვთ შვიდობას, გაერთიანებას, ყველასთან გაგაზრდოთ.